Тацмидис паркში კონცერტამდე 2 საათი რჩება საახალწლო განწყობის შექმნაზე დღეს ღაფრის გმირები იზრუნებენ. Რა ხდება ბომბორას პარკში? Თამარ ბუბაშვილი ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. Თამარ, შენ თუ მიიღეს საჩუქარი სანტასგან? Кроникам დღეს სანტასგან საჩუქარი ვერ მიიღო, თუმცა მთაწმინდის პარკის ერთ-ერთი სტუმრისგან ლექსი მიიღო, ანუ მათ ლექსი მოგვიწვეს ქრონიკის გადამღებ ჯგუფს. Რაც შეეხება მთაწმინდის პარკს, აქ ახალწლის მოახლოებასთან ერთად თანდათან უფრო მატულობს საახალწლო განწყობა. ბავშვების რაოდენობა კიდევ უფრო იზრდება, ისინი ელოდებიან სანტა კლაუსთან შეხვედრას, რადგანაც გაუმხილო მან თავიანთი საახალწლო სურვილები და სანტასგან მიიღონ საჩუქრები. Სანტა კლაუსი საქართველოში 25 დეკემბერს ჩამოვიდა Лапландиядан და დღეს საღამოს ისევ გაემგზავრება სხვადასხვა ქვეყანაში, რომ უკვე სხვადასხვა ქვეყნის ბავშვებს მიულოცოს დამდეგი ახალი წელი. Რაც შეეხება ქართულ ბავშვებს, მათ უკვე ხვალიდან აქ თოვლის ბაბუა მასპინძლებს, რომელიც სვანეთიდან მოდის და უკვე გზაშია, მანამდე კი ბავშვები საჩუქრებს სანტა კლაუსისგან იღებენ. Чеди шореули Лапландиядан, шореули Лапландиядан და ეხლა დღეს ისე ვაპირებ რომ წავიდე სხვა ქვეყნებში და სხვა ბავშვებიც გავახარო. Ხვალიდან ქართული თოვლის ბაბუა იქნება აქ და დაარიგებს, გაახარებს პატარებს და დაარიგებს საჩუქრებს. Навас დაესწარეთ ბავშვებო, იყავით ბედნიერები, ჯანმრთელები და აუცილებლად კარგად ისწავლეთ რომ მომავალ წელიწად ჩამოვიდეთ და ისევ დაგასაჩუქროთ გემრიელი შოკოლადებით. Მე მინა თოვლის ბაბუა მაჩუკას ультяни робот. Первое, ბევრი ხალხი იყო, ვერა ფერი ვერ გათავდა საჩუქრები. Მეორე, მოვედი და ველოდები. Დღეს მე ბომბორას პარკში ამოვედი, რომ თოვლის ბაბუა ვნახო, მაგრამ დამომცეს საჩუქრები, ბევრი კანფეტები. Მე მას უნდა უმღერო, ან ლექსი უნდა უთხრა და მინდა ყუთა საქართველოს მიულოცო ახალი წელი. Карда им исаром бавшеби Санта Клаусис ганирабен сачукрэбс дгэс асэвэ мат 3 саат зэлодэба Джастриос концерти дгэвандели дгэ амит мтавдэба тумца хвалдан кидэв арис дагагмили залиан бэври сахалис гонизэба конкретула ту ра гонизэбебия дагагмили чвен шегудгэ эха упро деталурат мтацминдис паркис цармомадгэнис ган шевитқот дгэс атамдэ Санта умас минзлиос бавшебс татминдис паркши და სანტა ამითი დაემშვიდობა ბავშვებს, მაგრამ ხვალიდან უკვე იქნება ქართული თოვლის პაპა და უკვე ქართულ ტრადიციულ დახვედრაზე გადავალთ. ყოველდღიურად არის სხვადასხვა ღონისძიებები. Тацминдис паркში საახალწლო ღონისძიებები 13 იანვრამდე გაგრძელდება, ასე რომ ყველა მსურველს შეუძლია მოვიდეს და ახალი წლის დღეები ხალისიანად გაატაროს. Мадлоба Тамар, მაგრამ ჩვენი მაყურებელი ლექსი ელოდება, ასე რომ უნდა წაგვიკითხო ლექსი პირდაპირ ეთერში. Ан ლექსი, რომელიც მთაწმინდის პარკის ერთ-ერთმა სტუმარმა მოგვიწვნა, წაგიკითხავ ზეპირად, არ ვიცი. Სულ რომ ცეკვავ, სულ რომ მღერი, მშვენიერზე მშვენიერი, ეცეკვევი ვარსკვლავს ბედის, დიდ სიყვარულს მზეუ მღერი, სიყვარული მოდის ფრენით. Ასე მოგვილოცეს დღეს ახალი წელი. Мадлоба Тамар, ეს Тамар ბუბაშვილი იყო.